რა არის ამ კონკურსის მთავარი მიზანი და ზოგადად რა შინა არის ეს კონკურსი? კი ბატონო, მოგესალმებით, მივესალმე თქვენს მაყურებელს. პირველში დიდი მადლობა ინტერესისთვის და ამ თემის გაშუქებისთვის, იმიტომ რომ ნამდვილად ძალიან საინტერესო და რეალური შესაძლებლობაა ხელოვანებისთვის. კონკურსი აიპორტონუსი მხარს უჭერს ფიზიკურ პირებს, ანუ ხელოვანებს გაემგზავრონ კვალიფიკაციის ასამაღლებლად, საერთაშორისო კონტაქტების დასამყარებლად, თუ ახალი რაღაცა შემოქმედებითი ნიმუშების შესაქმნელად. Am concurs afinansat შემოქმედებითი ევროპის პროგრამა. Ეს არის ევროკავშირის პროგრამა, რომელიც მხარს უჭერს კულტურის შემოქმედებითი და აუდიოვიზუალური სფეროების განვითარებას. ევროკავშირის პროგრამა შეიქმნა ასეთი სახით 2014 წელს. Ჩვენ საქართველო გავწევრიანდით, ოფიციალური წევრები გახდით 2015 წელს. Ეს იყო მაშინ ვიყავით პირველი აღმოსავლეთ პარტნიორების ქვეყანები შორის, რომელიც ასეთი ოფიციალურად გახდით პროგრამის წევრები და ანუ კარები გაგვახსნა უამრავ შესაძლებლობებზე. Და ბევრი კვლევების შემდგომ ევროკავშირმა გადაწყვიტა, რომ საჭიროება არის, რომ კონკრეტულად მობილობის კონკურსი ყოფილიყო. შესაბამისად, ნიშნავს იმას, რომ კონკრეტულად ხელოვანებს მიეცათ შესაძლებლობა, რომ შეიტანონ განაცხადები თავიანთ პროექტებზე. იმისათვის, რომ ქონდეთ შესაძლებლობა გაემგზავრონ სხვა ქვეყნებში, ითანამშრომლონ თავიანთ შესაძლო პარტნიორებთან ან დააბყარონ ახალი კავშირები. Აი მაგალითები რომ მოვიყვანოთ, აი მაგალითად ხელოვნების რომელი დარგის წარმომადგენლებს ეხებათ ეს კონკურსი და დაახლოებით აი რა ტიპის ასე ვთქვათ დავარქვათ გაცვლითი პროგრამა. კი, შეიძლება ასეც ითქვას, იმიტომ რომ ანუ გამგზავრება აქედან საქართველოში ჩამოსულან სხვათაშორის ამ კონკურსით შესაბამისად შეიძლება ითქვას, რომ გაცვლითი პროგრამა. სხვათაშორის ძალიან ბევრი ადრის ამას ერასმუსის პროგრამასაც. Ამიტომ ჩევა და რემე ხელოვნების რომელი დარგის წარმომადგენელი? ეხლა აქტიური კონკურსი 15 აპრილამდე არის მუსიკოსებისთვის და კულტურული მემკვიდრეობის სფეროს წარმომადგენლობისთვის. მანამდე 2019-ში დაიტესტა პირველად ეს კონკურსი და იყო ვიზუალური ხელოვნება და საშემსრულებო ხელოვნება. წლის დასაწყისში გამოცხადდა ასევე ორი მიმართულება, რომელიც უკვე ჩაიხურა. ეს იყო ლიტერატურა თარგმანები და არქიტექტურა. ეს ოთხი მიმართულება, ლიტერატურა, არქიტექტურა, მუსიკა და კულტურული მემკვიდრეობა გამოიკვეთა როგორც პრიორიტეტი შემოქმედებითი ევროპისთვის. 2021-2027 პროგრამისთვის. ანუ გამოიკვეთა, რომ ეს სფეროები მზად არიან კონკრეტული პირდაპირი მხარდაჭერისთვის. ვინაიდან როგორც ვახსენე 2014-ში პირველად შეიქმნა შემოქმედებითი ევროპა ასეთი სახით, თუმცა მანამდე 2007 წლიდან არსებობდა კულტურის მხარდაჭერის პროგრამა. 90-იანი წლებიდან არსებობდა მედია პროგრამა, რომელიც ხალხს უჭერს აუდიოვიზუალური სექტორის განვითარებას. ხოლო 2014-ში გადაწყდა, რომ ეს კულტურა გაერთიანდეს და ასე ერთობლივი სახელით შემოქმედებითი ევროპა დაეხმაროს ამ სექტორების განვითარებას, კულტურა, შემოქმედებითი სექტორი და აუდიოვიზუალური. ზოგადად ხელოვანი ადამიანები ძალიან პასიურები არიან, როდესაც საქმე ეხება მსგავსი ტიპის ბიუროკრატიულ პროცედურებს. ამ შემთხვევაში თუ აქტიურობენ ამ პროგრამაში? ერთ-ერთი მიზანი, რატომაც ვცდილობთ, რომ ყველანაირად გავაშუქოთ ეს ინფორმაცია, არის ის, რომ დავარწმუნოთ ხელოვანები, რომ ეს შესაძლებელი ნამდვილად ერთ-ერთი უმარტივესი არის. აი რასაც უყურებთ შეფასებიდან წინა ბენეფიციარებისგან, როგორც გითხრეს, რომ ნამდვილად უმარტივესი აპლიკაციის ფორმა არის. ყველაზე კარგი არის ის, რომ ბიუჯეტთანაც შეხება არ ექნებათ ხელოვანებს, იმიტომ რომ თვითონ აპლიკაციის ფორმა ითვლის ყველაფერს. ანუ ერთადერთს რაც უნდა შეიყვანო ინფორმაცია იმაზე, თუ სად მიდიხარ და რამდენი ხნით. დანარჩენს ყველაფერს თვითონ ფორმა ითვლის. რაც არის გასაკეთებელი, კიდე აი ერთადერთი, ანუ დაუკავშირდეთ ვიღაცას, ვისთანაც გინდათ წახვიდეთ. იქნება ეს კონსერვატორია, იქნება ეს ვიღაცა მუსიკოსი, ვისგანაც რაღაცის სწავლა გინდათ, ან თუნდაც აი ნებისმე ფესტივალი, ფესტივალში მონაწილეობის, ან რამე კონფერენციაში მონაწილეობისთვის. და მიიღოთ დასტური, აი იმეილიც კი საკმარისია, რომ ეს მიიღოთ, აი ვიღაცა რომ ჩანდეს, რომ ვიღაცა გელოდებათ. რაც ეხება მობილობას, აი მაინც დავაზუსტებ. მაქსიმუმ 3000 ევრო შეიძლება მიიღოს ადამიანმა. ეს შეიძლება იყოს როგორც სეგმენტური მობილობა, ანუ ერთხელ ჩახვედი ქვეყანაში, წამოხვედი უკან, დაამუშავე პროექტი, წახვედი ისევ. ან შეიძლება იყოს რამოდენიმე ქვეყანაში გამგზავრება. ერთადერთი შეზღუდვა, ასე ვთქვათ, არის ის, რომ შემოქმედებითი ევროპის წევრ ქვეყნებში შესაძლებელია მობილობა. 51 ქვეყანა არის ახლა გაწევრიანებული მთელი ევროკავშირი, აღმოსავლეთ პარტნიორობა, ტუნისი ასევე ერთ-ერთი ქვეყანა არის. რაც შეიძლება საინტერესო იყოს, იმიტომ რომ გარდა კონტაქტების დამყარებისა, ვთქვათ, ინსპირაციისთვის და მუზის მოსაძებნად, ვთქვათ, წასვლის საშუალება თუ აქვთ ხელოვან ადამიანებს პროგრამის პარტნიორებს? რა თქმა უნდა, კი. ანუ რეალურად თუ რაღაცა იდეა გაქვთ, რაღაცის განვითარება, ან რაღაცა სწავლა გინდათ, ხო, აი ვთქვათ, რა ვიცი, პოლონეთში ვიღაცა არის, რომელიც აი რაღაც საინტერესო თუ კრავს გიტარაზე, ან
რაღაცას, რა მის წავლაგინდა, შეიძლება დავკავშირდეთ, მიიღოთ ინფორმაცია და შეიძინოთ ახალი ცოდნა. ანუ ხელოვანების ნებისმიერ სურვილი და იდეა შეიძლება დაფინანსდეს 3000 ევროს ბარგლებში. Და ბოლოს აუცილებლად მინდა კითხოთ, მდგრადი შედეგის მომტანია ეს იდეა და ზოგადად ეს პროექტი. აი რო შევხედოთ ხო შეფასებებს 2019 წელს, ხო გამოცხადა დაიტესტა ვიზუალურ ხელოვნებაში და საშემსრულებლო ხელოვნებაში, აქედან ბენეფიციარების 94%-მა თქვა რომ ახალი ცოდნა შეიძინეს, 59%-მა თქვა რომ ახალი სამსახურის შემოთავაზება მიიღეს. Ანუ შესაბამისად პროექტი ხო შეიძლება ასე ვთქვათ კონკურსი ეხმარება ხელოვნებს დაამყარონ საერთაშორისო კონტაქტები და გაადიდონ თავიანთი მუშაობის არეალი და მიიღონ როგორც ცოდნა, ასევე კვალიფიკაციური ამაღლება და პირველ რიგში კონტაქტები, იმიტომ რომ ეს ყველაზე მნიშვნელოვანი მაინც არის. Და ბოლოს ძალიან მოკლედ დავაზუსტოთ, როგორც ვთქვით, 15 აპრილამდე აქვს აპლიკაციის შევსების საშუალება და სად უნდა შეაფსონ ეს აპლიკაცია. Აპლიკაცია თავიდან ბოლომდე ონლაინ რეჟიმში, საიტზე aiportonus.eu. თუ ვინმე რამე კითხვები აქვს, ნებართ შეუძლიათ ჩვენს დაგვეკავშირდნენ, შემოქმედებით ევროპის დესკ საქართველოში, ჩვენ საიტზეც არის ინფორმაცია creativeeurope.g, როგორც ჩვენი იმეილები არის მითითებული, ასევე ტელეფონის ნომრებიც არის მითითებული, თუ ვინმე დაინტერესებს შესაძლებამ ზადვართ გაუწიოთ ნებისმიერი კონსულტაცია.